სიცილის ხოლო 4 შაბათია, ამიტომ მინდა წინასწარ მოგილოცოთ ამდეგი ახალი წელი და მინდა დავიწყო გადაცემა, რომელშიც ყველა დავალებოთი კონკურსი, ასე თუ ისე კიდევ გაამხიარებლებს თქვენს საახალწლო განწყობას, იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი შოუ. დღევანდელ გადაცემაში 1000-გვარი უცნაური დავალების შესრულება მოუწევთ. ტრადიციულად ცოცხალი შოუს მასპინძლებს მივესალმოთ. ესენი არიან გოჩა თანდარაშვილი და გიორგი ჯანელიძე. ხოლო მათ დღეს პარტნიორობას გაუწევენ შაბათის შოუს მსახიობები, გთხოვთ მივესალმოთ ვასო ფხაკაძე და მიშა ანდღულაძე. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. როგორი განწყობაა წინა საახალწლო? ძალიან საზიზღარი. ვაი, რატო მიშა? ისე რა. აა, ისე. ანუ ეკლექტიკური ვარ მე საერთოდ. იმედია დღეს ამას მოიცილებ, ამ უარყოფით ენერგიას და მხიარულად გაატარებ დღემდე საღამოს. მართალია? კი. მამაღლა არ გესმის. დეახ. კარგი, ზარის დანიშნულება მე მგონი ყველას გვახსოვს, მაშ ასე დრო დავიწყოთ. უბრალოდ ღებით პირველი თამაში. პირველ თამაში მონაწილეებს მოუწევთ აამეტყვანონ და ალაპარაკონ უსულო საგნები. გთხოვთ მივესალმოთ გიორგის და ვასოს. მართალია, კაი, კაი ის იყო დავალება უსულო საგანის. ალაპარაკება მომიწევს. კარგი. თამაში ჯერ არ დაწყებულა, მე თქვენ მოგცემ სიტუაციას და მე თქვენ მოგცემ დავალებას. მაშასე სიტუაცია 31 დეკემბერი. 12 უკლია 5 წუთი. და საინტერესოა, რისი ამეთყობება მოგიწევთ თქვენ. გიორგი. შენ იქნები გოზინაყი. ვასო, შენ იქნები მაშხალა. აუ მაშხა. მაშასე ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა, რაზე საუბრობს გოზინაყი და მაშხალა. დროა დავიწყოთ. მამა ინტერესებს, იცი? სულ მინდა რომ გოზინაყი ყოფილიყავი, მაგრამ არ ხვდა წილად გოზინაყობა. ხო და. ნუშის გოზინაყი ხარ შენ თუ? ერთი წუთი რა, მასალა. თუ მეორე. არა, როგორ არის? ნიგოზი, ანუ კაკალი. აგიხსნი. მე ვარ ჩოლებრივი კაკალი, არავით არის გოზინაყი მე. კაკალი ხარ. კაკალი. და ამბივით გამოვდივარ და ერთი 15-მდე კაკალი წამოუწვენიათ მონღოლებს. და ესე თაფლი წააცხეს და აყრიან რა. მართლა? ხო. მე შეიძლება რა, რამე მოიმოქმედე შე რამე. არა, არა, მეთქი მეც არ დამაწვინონ მეთქი და გოზინაყი ვარ, გოზინაყი თავიდანვე ვეთქი. აბსურდს სად ვიყავით, ხო? მაგასო შეიძლება ისე. გეთქვა იქ არ ხო? მაგას რომელი ფერის უნდა ის წითელი თუ მწვანე? მაგას როგორ არის? მე სხვადასხვანაირი ვარ, იცი? არის როცა ქვევით ცეცხლს მომიკიდე. ფიტილზე, ფიტილზე. ო. ფიტილზე მოგვიდებ ცეცხსა? მე ვარდები და რა ფერი? შავი. გელა ხო შავი არა, შავი მაშხალა ვარ. ხო, მაგრამ შენ გამარკვი მაშხალა, მაშხალის შინაგანი სამყარო როგორია? ეხლა გამიხსნე, ეხლა გამიხსნე. ეხლა გამიხსნე, ესე იგი. აი აქედან აქამდე. ხო. ვარ დენთი. დენთი. სასიამოვნო. და აქედან აქამდე უკვე ფერი. ფერი? ფერი. და ეს ფერები რის მიხედვით? სასარტყელის სასარტყელო. და რამე დანიშნულება აქვს თუ ისე თვალსო გაუხარდეს მაგიტოა სხვადასხვა ფერი? დანიშნულება გააჩნია, ხო გითხარი, არა პატრონს გააჩნია რა. თუ ეხა როგორ ოჯახში მოხვდები გააჩნია რა. გასაგებია, როგორი პატრონიც არის გელა, ისეთი ხარ შენ. კარგი. დაგემშვიდობები მაშინ. არა, მოიცაკაცო ჯერაზე. ჯერ არ არის. არა, მოდის გელა, ეგერ დაგიმებული სახეა, გარანგონია გოზინაყი უნდადეს. არა მგონი, არა მე მგონი არ წამიყვანს. არ წაგიყვანს? არა. გაიხედე გარეთ. რა? ფერვერკია. ფერვერკია გარეთ უკვე? კი. უი, ახალი წელი მოსულა. ესე იგი დრომე ფჩქნა? კი. მოიცა, ესაა. გელა!
ვაიმე, არ წაიყვანო თვასო, არ წაიყვანო ნუმაშორე, თვასოს ნუმაშორე. ვაიმე, გოზინაყი, გელა! თვასოს ნუმაშორე. გელა, გოზინაყი! სამი დიდი მადლობა. ესეთი დრამა შემოგთავაზეს მეგობრებმა. ტრაგედიის დასრულება. ახლა კი თხო დავალების შესასრულებლად გოჩას და მიშას. ხო, გოჩა და მიშა. ყურადღებით, თქვენი დავალება განსხვავებულია. თქვენ უნდა წარმოადგინოთ დიალოგი რაღაც გარკვეულ სიტუაციაში, ოღონდ არის ერთი შეზღუდვა. თქვენს მიერ ნათქვამი ფრაზა, ეს ორივეს გეხებათ, უნდა შედგებოდეს არც მეტი, არც ნაკლები სამი სიტყვისგან. ანუ არ შეიძლება ორი სიტყვა, ხუთი, ექვსი და შემდეგ. თქვენი ფრაზა უნდა იყოს სამი სიტყვა. ახლა კი სიტუაცია. გოჩა, შენ იქნები მეკვლე. და მიდიხარ მიშასთან. მიშა კი არის ქალბატონი. მიშა უცხო ხო არ არის რამე? ჯერჯერობით. მიშა არის ქალბატონი და ამავდროულად არის შენი საყვარელი. მე მგონი ყველაფერი გასაგებია. რეალურ ცხოვრებაში რა. გადლოს. გასაორია პირობა არ უნდა დაგვაიწყდეს. არც მეტი, არც ნაკლები სამი სიტყვა. მაშასე დროა დავიწყოთ. შემოვდგი ფეხი, წყალობდეთ. უი, ვერ გიცანი რომელი ხარ? ოთი გამოდი. ანუ ორ სიტყვი ახლა შენ. შენი საყვარელი გოჩა. ხარ და მოხვედი? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. შეჭამ რამეს. არ ითვლება? რა შემოგთავაზებ ზვირფასო? ბორს. სამ გოჩ თუ? არმშია, დაუწვეთ. ჯერ წყალს გადავივლებ. კარგი. მე აქ. ე. რა ე. ჩემი აზრით ადამიანი გეთახმები, თუმცა მაინც ზრდილობიანი უნდა იყოს. გააჩნია. აი, აქ დაიხავ. დაწნარდები აბა რა? აი, დაწნარდი გეთა. ვინგდია ეს? ან ეს თუნდაც. მეტის ღირსი ვარ. შეიძლება მე დავჯდე. რა თქმა უნდა, გოჩა, შეიძლება. და მე რომ? გოჩა. შემდეგი თამაში გთხოვთ შემთან მოხვიდეთ გოჩა, ვასო და გიორგი და მიშა. ეს შენ ჩემგან საჩუქრა. მონაწილეობის დავალება ძალიან მარტივია. მონაწილეობა ამ ერთ შეხედვით უცნაურ ნივთებს უნდა მოუძებნო, რაც შეიძლება მეტი დანიშნულება. ნივთები ძალიან მრავალფეროვანია ჩემის აზრით. დროა დავიწყოთ. გავრეცხე ეს მანეჟი და ცოტა.
ხედავ რამეს. ტოკ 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 ტოკ. კი, ძუძუებს ხედავ. ალ ბატონებო და ბატონებო, მეფე იხვი მე-14. რუსუდან შედი კარავში. შვიდი. ისაი ბისტროებში რო არა კარტოფილებს რო ჩადები ხომ და ზეთში როდები და ავ წორ წუთში ამიღებ შემწვარია. როგორ? ვა, გო ჩარა ვახარ. რა შვიდი. შემდეგი დავლება, შემდეგი თამაში არის მუსიკალური. მონაწილეები წარმოგვიდგენენ საახალწლო კონცერტს, რომლის კონფერენცია იქნება გიორგი. ხოლო ვასო, მიშა და გოჩა შესაბამისად იქნებიან კონცერტის მონაწილეები, რომლებიც იმღერებენ, იცეკვებენ, წაიგითხავენ რაღაც ლექსებს, მოკლედ გააკეთებენ ყველაფერ იმას, რასაც გამოაცხადებს წამყვანი, ანუ გიორგი. თოთს დავიკავოთ ადგილები. კონფერენცია მოემზადოს, მონაწილეებსაც თქო მოემზადეთ. კონკრეტულად რა საახალწლო თემას მიეძღვნება დღევანდელი კონცერტი, ამას მე სტუდიაში მყოფ მაყურებელთან ერთად გადავწყვეტ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბიჭებისთვის შევარჩიოთ თემა, საკონცერტო თემა რა იქნება, რას მიეძღვნება კონცერტი. თემა შევარჩიოთ ალბათ საახალწლო ახალი წელი კარს მოგდგომია. და თქვენ უნდა დაასახელოთ სიტყვა, ნებისმიერი სიტყვა, რაც ასოცირდება ყველაზე მეტად ახალ წელთან. მეკვლე. საცივი. ჩურჩხელა. ჩიჩილაკი. კარგი, კარგი. მოდი ახედან ავირჩიოთ, მე მგონი ბევრი ვერსიები იყო. ჩიოთ საცივი, მოდი იყოს საცივი. საინტერესო თემა არის, საკონცერტო თემა საცივი. მოდი ავირჩიოთ რაიმე ეპითეტი, თუ შეიძლება რომ ვთქვათ, როგორი საცივი. არა. გემრიელი. ცხელი, გაყინული. გასაკეთებელი საცივი. გასაკეთებელი საცივი, მე მგონი ისეთი არის. კარგი თემა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მაშასე საახალწლო კონცერტის თემა გასაკეთებელი საცივი. ასეთი თემა არის საკონცერტო. მაშასე კონფერენციე ზადარი, მონაწილეები ზადარიან. თოთ დავიწყოთ კონცერტი. მოგესალმებით, ძვირფასო თბილისელებო, დედაქალაქის სტუმრებო და დედაქალაქის სტუმრების უკან მდგარო ჯიბის ქურდებო.
ვიწყებთ ჩვენს კონცერტს და ჩვენს კონცერტს გახსნის სიმღერა რამდენი რამე დაგჭა გასაკეთებელი ბელადო. ეს სიმღერა შემთხვევით არ მოხვედრილა ჩვენ სცენაზე, მოგეხსენებათ ერთი კვირის წინ სტალინი, დიდი იოსებ ბესარიონის ძე ჯუღაშვილი, რომ არა 53 წლის შეთქმულება, 117 წლის გახდებოდა. მაშასე რამდენი რამე დაგჭა გასაკეთებელი ბელადო, შემდეგი სიმღერა, ისმენთ. საბურთალო დილისექს. ახალი წლის ამ ლამაზ ღამეს საცივის ქვეშ შეღობა და რახეს ნახავ ლამაზ ბაკლებს არასდროს არ ჩამოუმად უმად არარარარა დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ჩვენ კიდევ ერთი ჯგუფი მოვისმინეთ აქ. ამით რა თქმა უნდა ჩვენი კონცერტი ჯერ არ დაწყებულა. მაგრამ დიდი დროც არ დარჩა, უკვე ვიწყებთ ჩვენს კონცერტს და ჩვენს კონცერტს ვიწყებთ სიმღერით მამლუქის გაკეთებული საცივი. ეს ჯგუფი გამოირჩევა იმით, რომ ლიტერატურ ნაწარმოებებს მღერის. იმღერეს ილია ჭავჭავაძის სარჩობელაზე, იმღერეს აკაკი წერეთლის გამზრდელი, იმღერეს ნოდარ დუმბაძის მებებია ილიკო და ილარიონი, შემდეგ იმღერეს შეხვედრა მინოტავრთან. და ამ სიმღერამ დიდი გავლენა იქონია ამაზე, იმიტომ რომ 4-დან დარჩნეს 3 და ერთ თმები ესეთი გაუხდა. და დღეს ისინი შეგვისრულებენ უიარაღოს მამლუქის მუსიკალურ ვერსიას, ანუ ამ ნაწარმოებს გვიმღერებენ. მაშასე მამლუქის გაკეთებული საცივი ასრულებს ბიჭები ეგვიპტიდან. ბიჭებო, ბიჭებო, ნახეთ არწივი. ბიჭებო, ბიჭებო, ნახეთ არწივი. მოდით დავიჭიროთ და ჩაბოთ საცივი. საცივი, საცივი, საცივი. მოდით ჩაბოთ ნიერი ლახი არწივი. და აი ამ სიმღერით ჩვენი კონცერტი მიუახლოვდა დასაწყისს. მოგეხსენებათ ამ ახალ წელს ჩვენი ლამაზი ქალაქი თბილისი უძმობილდება არანაკლებ ლამაზ ქალაქ რიგას. სწორედ ამ ორი ქალაქის დაძმობილებას მიეძღვნება სიმღერა ერთად გასაკეთებელი საცივი ძვირფასო თბილისელებო და რიგელებო. მე იმედი მაქვს რომ ვიყურებენ ჩვენ რიგიდანაც. აი იქ იმხელა რიგია ხედავთ ნაკინზე. სათავეში ახალ წელს ნაკინზე რიგი პირველად არის თბილისში მთელი ისტორიის მანძილზე, საქართველოს ისტორიის მანძილზე. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ახალ წელს რიგია ნაკინზე. მე მგონი ტაში თუნდა აღნიშნოთ. რიგი მადლობა. ამასობაში კი ჯგუფი ვიმღერებთ, რასაც გინდათ თქვენ გაგვიშვით საზღვარგარეთ. შეგვისრულებენ სიმღერას თბილისელებო და რიგელებო ერთად გასაკეთებელი საცივი. გილოცავთ, გილოცავთ მრავალ ახალ წელს, სახაცლოდ გაწავლით მრავალ რეცეპტებს. ავიღოთ ჯანელი ძე და კარგად მოხარშოთ, კანები გავაცალოთ და ქვაფში ჩავაწყოთ. ჩაიოთ, ურიოთ, ბევრი ურიოთ, არ მიიწვა ჩვენმა კარგმა ჯანელი ძე.
და მაყურებელთა დაჟინებული მოთხოვნით ჩვენ ვიმეორებთ ამ სიმღერას. გილოცავ, გილოცავ მრავალ ახალ წელს, საჰაძლოდ გასავლის მრავალ რეცეპტებს. ავიღოთ ანდღულაზე და კარგად მომხარშოთ, კანები გავაცალოთ და ქვაბში ჩავაცხოთ. ურიოთ, ურიოთ, ბევრი ურიოთ, არ მიიწვა ჩვენმა კარგმა ათუღათემ. და ამ სანუყვარი და ლამაზი სიმღერით ჩვენ ვაფთავებთ დღევანდელ საღამოს. დიდი მადლობა მშვენიერი საღამოსთვის. გადავიდეთ შემდეგ თამაშზე და შემდეგი თამაში ეს არის კითხვები ქუდიდან. გყავთ ვასო და გიორგი გყავთ ერთად. ვასო და გიორგი ერთად და გოჩა და მიშა შესაბამისად ერთად. თამაშის პირობა თქვენთვის ძალიან კარგად არის ნაცნობი. მე ამ ქუდიდან ამომიღებ სხვადასხვა კითხვებს, რომელზეც უნდა გამცეთ პასუხის თქვენი ვერსია. სასურველია წარმოგიდგინოთ პასუხის რამდენიმე ვერსია და სასურველია რომ იყოს სასაცილო, რა თქმა უნდა. დავიწყოთ. პირველი დავალება. დაასრულეთ ლექსი. თეთრი ციდან ფიფქი ცვივა. თეთრი ციდან ფიფქი ცვივა, აგურების ხელაო. ამჯერად. თეთრი ციდან ფიფქი ცვივა, მომიტანეთ ორი პივა. თეთრი ციდან ფიფქი ცვივა, გვირილების ხელაო, პამელა ანდერსონმა მითხრა აბადელი დელაო. თეთრი ციდან ფიფქი ცვივა, ახაწვანდე დარჩა 4 დღე და 1 ნივა. შემდეგი დავალება. თქვენ ხართ თავლის ბაბუა გამონძახებით. მიხვედით მოცემულ მისამართზე და ხედავთ, რომ ცოლი ქმარს გოზინაყიან ტაფას ურტყავს. თქვენი მილოცვა, მილოცვის ტექსტი როგორ იქნება ამ დროს? ქალი რომ მიდის შეიძლება? დაუშვათ ქალი მიდის და შევიდა და უი შვილო! შეშინდა რა. შეშინდა. ტაფას ურტყავს, ხო? უფ. ტაფას ურტყავს. დონ დონ არა არა კიდე დონ დონ გავდგი ფეხი, წყალობდეთ ღმერთი. რა თქვა? საახაცლოთ თქვენ სახში ყავთ უცხოელი სტუმარი და ეს უცხოელი სტუმარი გეკითხებათ, როგორ მზადდება ჩურჩხელა. თქვენ უნდა შეეცადოთ თქვენი უცხოენების მარაგით აუხსნათ თუ როგორ მზადდება ჩურჩხელა. ჰანჩინ შანჰოი ჰაი ჰოჩი აი ინი ახაჩანჩი ჩო ჰოჩი ჰა ჰე ჩინელი სტუმარი მყავდა რა მოხდა? შას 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 იაო სემ სკაზაცა შას ბიშივაი ზაბიშივაიდე ზაბიშივაიდე ბირიო ნიტყუ ბირიო სნაჩალა ბირუ ნიტყუ აი ნიტყუ ი პატო მეტა ვინაგრად პრესუენ მეტა ვინაგრად. И э э
კასრულე ვместо находимся. И потом зажигаемся, зажигаемся и харшуем. Харшуем, харшуем. Вот. Харшуем это потом хилит. Орех. Орех. Землени орех. Тикаем эту, тикаем. Тикаем. И потом, потом так. Когда эта татара будет так, так. Скеловаться, скеловаться. Потом это так. Сначала так, так делаем. Потом так делаем, так делаем. Так. Пока так делаем, так. Вот так не станет. Потом будем высуха, высухаться на оружие. Потом кушать. შემდეგი დავალება. ახალი წლის ღამეს თქვენმა შეყვარებულმა რიყეზე დამზადებული გიგანტური ხაჭაპური მარტომ შეჭამა. თქვენი რეაქცია. დაგეყოლებინა ეს გიგანტური ხულიკის გასვლა. შია. ხელი მომაჭამ მე. და ბოლოს ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო დავალება. ნახოთ რას უპასუხებთ. ახალი წლის ღამეს გაქვთ სექსი. გახდა 12 საათი. როგორ მიულოცავთ თქვენს პარტნიორს? გილოცავ. შემდეგი თამაში გთხოვთ, სანამ შემდეგ თამაში დავიწყებთ, მიშა, გოჩა და ვასო, გთხოვთ მოხვიდეთ ჩემთან და მიიღოთ დავალებები. ეს შენ მიშა, გოჩა და ვასო. შემდეგი თამაშის შინაარსი ასეთია. გიორგი არის გამყიდველი საახალწლო ბაზრობაზე. მასთან მიდიან მყიდველები, რომელთაც რაღაც თავისებურება ახასიათებთ. მყიდველები იქნებიან შესაბამისად მიშა, გოჩა და ვასო. გიორგის დავალება თან გაყიდოს თავის საქონელი რაც კი აქვს და თან გამოიცნოს თუ ვის რა თავისებურება ახასიათებს. ჩვენ კი ეს ყველაფერი წინასწარ გვეცოდინება. გიორგი, შენ ხარ საახალწლო ბაზრობაზე, შეგიძლია უკვე დაიწყო ვაჭრობა. აბა მოვზანდით, ციგნები ნაძვის ხეზე, ციგნები გოჭებზე, ციგნები ნაძვის ხის სათამაშოებზე, ციგნები ჟუაჩკებზე. მოვზანდით. რაგნებავთ? ეს რაგნებავთ? თქვენ ხელი მკარით მე? ხელი მოვიშორე და მოშორდი აქედან ახლა თუ ეგრე აპირებ რამე მაიმუნს. არა, რატომ მიიღეთ რომ მე თითქოს რაღაც შეურაცხყოფის მოყენებას ვაპირებდი? ამ გოჩში რას აფასებთ? რაც ღირს ხოლმე 65. ბაპატი ძალიან დაბნეული ვარ ახლა, მე უბრალოდ არ ვიცი რას ლაპარაკობ რა. ხო და მე ვიცი, გოჩს ყიდი 65 რა, თუ გინდა წაიღე. ლარად? ლექსი რო გითხრა და 64 ლარი მოგცე? ჯერ მითხარი და იქნებ გააჩნია ლექსი, იქნებ უფრო გავაძვირო. იქნებ 63-იც იყოს, არა? კი ბატონო, ბძანეთ. კარგით. ლექსები მეც მიყვარს, ისე ძაბი. მოგილოცავ ამ ახალ წელს, დამდექს, თუნდაც არა, ნუ თუ მოდი სიყვარული რა იქნება განა?
კარგი. ურაფერს მომეწვი, არ არის საჭირო. გამარჯობა. კარგი მარჯობა. აქ მომესწრო უცებრო ძალიან cool Lexus ხმაიღო რა რაღაცა. თქვენ კითხულობდით? ძალიან ხო გააგძე ლაპარაკი, მინდა რომ ლაპარაკო. Obrazo ai magari ai beautiful lexigawi gerada tushi tken tken zaigitkhet iz vashi khust bylo eto stikhotvoreniye bakhni izmenennie iznumeniats kaitsi traiki tak kho khedav seriozuli vajroba midis vigat maimunebo mokhvedi ragatsers bodiavs mission impossible ragis tkeni nazvis khe რომელი გნებავთ? 10 სანტიმეტრიანი თუ პირიქით? So called green but not very oh, არის მის. ძალიან საყვალები ხარ, ძალიან. გაუმარჯოს. Hi. Hi. რაგნებავ რა. ხო არა გაქვთ ან ესეთი ან აესეთი სულ ერთია. რა მაგარი ჯოუკი გაარტყაზე ხა? არა გაქვთ? გვაქვს მაგრამ რა ესეთი რა? ან ესეთი რო იყოს ან ესეთი სულ ერთია. ან ესეთი ან ესეთი. არა გვაქვს ეგეთები არა გვაქვს. ეგეთი არა გაქვთ? ხო. ჩვენ გვაქვს ესეთი. ჭუი ჭუი ჭუი. აა ესეთი არა გაქვს? აი ეს ყვითელი ფურთელი ჩემგან. ერთი წუთი რა, ერთი წუთი ახლა რაღაც. მოდი აქ შენა. მოდია. მე მეუბნები, შენ გეუბნები, მოდია. ერთი წუთი მოდი შეხავე მოვალ რა. მიდი კაცო, მიდი. მოდი აქ ესეც, მოდი. ჭირდები, მოდი. ჭირდები, მოდი. ესე სწრაფად. ძალიან ხოთ ესე სწრაფად ნუვიჩქარებ. ძალიან ხოთ. ნუვიჩქარებ. მოდი. დაი და ქართველი არ ხარ, ამოგივიდა, თო. მოიცი. ვაიმე, არ გინდა, ძალიან ხოთ. ისა not yet. არა, აქ შეიძლება, შენ მოდი, მოდი. მოდი. მე არ მემეტები ამისთვის. მე არ მემეტები. ისე შენ მოდი. ხომაც აიქეცი. რამე ხო არ დაგიზიანდა? რამე? შემიძლია გიმკნალო, ან სხვა სადმე წაგიყვანო. ვაუ, ვის. ძალიან ხოთ არ გაჩერდეთ, ილაპარაკეთ რა. ძალიან ხოთ არ გაჩერდეთ. ოხ, გოგოები მაინც იყოთ, სულ სხვანაირი იქნებოდა ჩემი ცხოვრება მაშასად. ჰე, გოჭი გინა თუ არა? ჰე, მოდი არა. მე ახლა გოჭს ვიყიდი. ჩემი სუნთქვა გესმით? არ მესმის და არ არის დაუცილებელი თქვენი სუნთქვა მესმოდეს. შეგიძლიათ ისე იყიდოთ გოჭი? ან ნაძვის ხე, ან მაშხალა, ან ნაძვის ხე სათამაშო, ან მაგიდა. მოდი თავი დავანებოთ მაშხალას, მაგიდას, კინდისტავს, ნებისმიერ სხვა რაღაცას. თავი დავანებოთ. თქვენ არ გაინტერესებთ ჩემი სუნთქვა რატომ არის ასეთი აჩქარები? აუ, რა სიურეალიზმია! ერთი წუთი? მოდი გაერთიან დამეხმარე. ამას შეგიძლია ძლიერად დააყ ადამიანს. კი, როგორ არა? ხო და აი.
ერთი წუთით. მე სხვანაირ რაღაცებს ვარ შეგო. მოდი, კაცო, მოდი, შეგაჩო, მოდი. მოდი. ისეთი არა გაკ სექსი ოფციალი სექსი კიდე გააკეთე ვერ მივხვდი მაიცა ეს გვაკ აი ეს და ეს არა აი დავიწყოთ დავიწყოთ ადვილიდან ეს არის კაცი რომელმაც იცის რამდენიმე უცხოენა განსაკუთრებით ინგლისური ან მარტო ინგლისური ნუ დაახლოებით იცის მაგრამ მნიშვნელობა არ იცის სიტყვების ეს არის სპორტზე დარჩენილი ადამიანი რა დაახლოებით ეს ამიცები ვინ იყო ეს ვინ იყო ის რაღაც ჰაეროვანი ადამიანი სუბუკი ადამიანი სუბუკი ეს იყო ადამიანი ცოტა რთული გამოსაცნობია რომელსაც ყველა ვისაც კი შეხედავდა ერთი ნახვით უყურებდა ეხა ხომ მიხვდი რა წლებოდა გიორგი შენტო დიდი მადლობა. მაშასე ბოლო კონკურსის, ბოლო თამაშის დრო დადგა. ბიჭებს მონაწილეებს ბოლო კონკურსში მოუწევთ წარგვიდგენ როგორც ყარაჩოხელები. ისინი შეგვისრულებენ მუხამბას, ხოლო თუ რაზე შეასრულებენ ამ მუხამბას, ეს უმალე გვეცოდინება. მაშასე ბიჭებისთვის მოვიფიქროთ, ბიჭები არიან ყარაჩოხელები, წარმოიდგინეთ და უნდა შეგვისრულონ მუხამბაზე. ნებისმიერ სიტყვა, ნებისმიერ თემაზე ну, საახალწლო თუ იქნა, რა თქმა უნდა, სასურველია, შეურჩიოთ. რაც ბუტერბროდი. კი ბატონო. ბატონო? საკი, ესე იგი. მოსკვიჩი, გირჩი. კიდე? ჯეობარი. ჩვენი არის სიტყვა. დიდი მადლობა. მაშასე თხოვთ ყარაჩოხელებო. ჯეობარი. თქვენ და შეასრულოთ მუხამბაზი ჯეობარზე. მაშასე სანამ ყარაჩოხელები მომზადებიან, მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დეკ ახალწელს. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით 3 იანვარს სპეციალურ საახალწლო გადაცემაში. ახლა კი გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, ყარაჩოხელები წარმოგვიდგენენ მუხამბას ჯეობარზე. დროა დაიწყოთ. შენმა სიყვარულმა დამამსგავსა მილეუმ თوارეს ინტიმურ ოთახში მოგიფიქრებ რამეს თვალს გავახელ და გძელდება ირგვლივ თოვა ბიჭებო ავდგე თორე მალე ჟორჟიკა მოვა ძუმან კომბაინები ორივეს ბინები